და მე უკვე დრო არის რომ გაგაცნოთ ჩვენი პირველი ბენეფიციარი. ეს არის 19 წლის ამიკო თანდიაშვილი, რომლის დიაგნოზით გახლავთ დისკინეტიკური ცერებრალური დამბლა. მას დამოუკიდებლად გადაადგილება არ შეუძლია. თუმცა რა თქმა უნდა მისი ოცნებები და სურვილი უკავშირდება ზუსტად იმას, რომ მან განაგრძოს ცხოვრება როგორც სრულფასოვანმა მოქალაქემ, იმუშაოს, ისწავლოს, იმოგზაუროს. და მე დარწმუნებული ვარ, რომ მას შემდეგ, რაც ჩვენ ნახავთ ამიკოზე სიუჟეტს, ძალიან ბევრი ადამიანი გამოჩნდება, რომელიც მის ამბავს გულთან ახლოს მიიტანს, ასე რომ მოდით ნახოთ და უფრო მეტი გავიგოთ მასზე. ამიკოს დაავადება, სამშობიარო ტრავმა, დიაგნოზი დცპ. ამიკომ სიარული დაიწყო 2 წლის ასაკში. ამის შემდეგ დაგვჭირდა 5 ოპერაციის ჩატარება, რომელმაც შედეგი კი მოხსა, მაგრამ როგორიც ბავშვს უნდა, რომ შედეგი ქონდეს, ისეთი ვერ აქვს. ახლა გადავწყვიტეთ 6 ოპერაციის გაკეთება, ეს იყო ამიკოს თხოვნა. რომ მიშველეთ რამე, რომ სრულფასოვნად გავიარო. გადავწყვიტეთ, მივედით ექიმთან, კონსულტაცია გავიარეთ. დაგეგმეთ ოპერაცია, უნდა დაგვეწყო თანხების მოძიება და გამოჩნდა ესეთი შესაძლებლობა, რომელიც ამიკოს დააფინანსებს. ბავშვობაში წარმოაჩინა მშობიარობის ტრავმა. პირველად ოპერაცია გავიკეთე 5 წლის ასაკში და რომ უკეთეს შედეგი მქონდეს ამ 6 ოპერაციაზე. და სრულფასოვანი მოქალაქე ვიყო და მინდა რომ სამსახური დავიწყო და თავისუფალი ცხოვრებით ვიცხოვრო. ციური იყო ამ ყველაფრის ყურება, დარწმუნებული ვარ, რომ ეს ცრემლები, რომელიც ახლა ძალიან ბევრ ჩვენს ტელემაყურებელს აქვს თვალებზე, კონცერტის ბოლოს ეს იქნება ბედნიერების ცრემლები, იმიტომ რომ ჩვენ დღეს კიდევ ერთხელ შევძლებთ გაერთიანებას, ჩვენ დღეს კიდევ ერთხელ შევძლებთ, რომ გადავარჩინოთ ბავშვები, ჩვენ დღეს კიდევ ერთხელ შევძლებთ, რომ მათი ცხოვრების ხარისხი იყოს უკეთესი და მათ თავი იგრძნონ სრულფასოვან მოქალაქეებად. მართლაც დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი საბოლოოდ შეიცვლება ბედნიერების ცრემლებით, ხო? დარეკეთ, დარეკეთ, ძალიან გთხოვთ მითითებულ ნომერზე, ან ჩარიცხეთ ანგარიშის და ჩარიცხეთ ფონდის ანგარიზე. თუნდაც ერთი ლარი გახსოვდეთ, რომ ერთი ლარი შესაძლებელია ვიღაცისთვის იყოს ძალიან მნიშვნელოვანი. ამ განწყობაში და შემართებაში გვიერთდება საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტი, მინდა გითხრათ, და მასთან აფილირებული საერთაშორისო სტანდარტების ამერიკული ჰოსპიტალი თბილისი, რომელიც უზრუნველყოფს პაციენტისათვის სამედიცინო მომსახურების მიწოდებასა და მომსახურების ხარჯების სრულად ანაზღაურებას, ასე რომ ნამდვილად ეს ერთობა უკვე იგრძნობა. რა თქმა უნდა, იგრძნობა და აი ახლა მაწყობინებენ მეც პირა და ცოტა ნერვიულობ მაპატიეთ, ძალიან ემოციური საღამოა და დღეს შეიძლება ძალიან ბევრჯერ წავბორძიგდე ამიკოს ამერიკულ ჰოსპიტალში, რომელიც თბილისშია, მოწვეული გერმანელი ბავშვთა ორთოპედი მარკ სინკლერი გაუკეთებს ოპერაციას ლევან ქაჯაიასთან ერთად, რომელიც გახლავთ საქართველოსში მოღვაწე ორთოპედი და ეს ოპერაცია დარწმუნებულია. წარმატებით ჩაილის და კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ თანხებს სრულად ანაზღაურებს საქართველოს უნივერსიტეტი და ასევე კლინიკა, რომელიც არის ამერიკული ჰოსპიტალი თბილისი. მადლობა თქვენ ამისთვის. მადლობა. ამიტომ ცხოვრება იქნება ბევრად უკეთესი. მადლობა. უღრმესი მადლობა ასეთი აქტიურობით.